ბოჭოიცი ვენერა. 100 წლის და 4 დღის. თავს როგორ გრძნობთ? საშუალოდ. უკვე დამეთყმოხუცებლობა ორი ჯოხი დავდივარ. სადაც ბავშვობა გავატარე და იგი უფრო თავისუფლად ვიყავი იქა. აქა მოვედი ახლა ქალი არ იყო, ბავშვი გასასვლელი იყო, სასწავლებელი იყო. ეს ვენახია, დიდი ვენახია აგერაკეთ მოსავლელი იყო და აქაც ვიჯექი ვიყავი. აქ როდინაულში დავდიოდი მასებრად, იქიდან ავავიდოდი ვენახში დავიდოდი და ასე ვატარებდი ამ დროს. თანათანად. ვეღარ თუნდაც მევერია, ვენახით მოვერია და კეგახმა. ესე იგი ეს აღარ მაწუხებს ახლა. ქევარ ჩემთვის. ქვეყნის მიწავაკ, ქია თავის გაშობილია ესე. საბალახოთ და ასე. შეგუებული ვარ ახლა. ახლა ვსივარ, იქით ოთახში და აქედაც აღარ გამოვდივარ, აღარ მიყვარს რა. ამდენი აშრობია, ვერ კიდევ ჩემხეს და არ მიმაგდა, არ მომაგ, ძალიან წუხარ. წიგნებთან ძალიან კარგად დამოკიდებულებაში ვარ. ესე იგი, მე არ შემიძლია რომ არ ვიკითხო. საერთოდ ბავშვები მიყვარდა და ჩემ პირველი კლასის მასწავლებლებს მოვიჩერებოდი. მაშინ ჩამეთქონდა, მაშინ თქვი რომ უნდა გახვდე მასწავლებელი. მერეც მამყადა ექიმი და ბათუმში მუშაობდა, სტომატოლოგი იყო. და იქასა რომ წევედი იმასთან, იქვე იყო პეცასწავლებელი. ისო დავამთავრე, მერე დაუსწრებაზე შევედი ბათუმში. დავამთავრე ინსტიტუტი. არ დადეგები რომ დაიწყო. შევედი ჭრაკერვის კურსებზე. იქავე ჩემი ძმის გვერდზე იყო ის კურსები. იქ კურსები დავამთავრე ხუთებზე. მერე ვიყავი ბათუმში და აქეთ რო დამევედი მერე როდინაულში ვიყავი აგერ მასწავლებლად ვიყავი. როდინაულში იყო ერთი მასწავლებელი, რომელიც ცხენთაროში დადიოდა. მე ცხენთაროდან იქ დავდიოდი. მერე გავცვალეთ ადგილები და დავრჩით რაც. და ყველაზე მე აქაც ჩემბადარა ამბიჩ პატარა შეებლობა აქ. იმის დამთავრება მინდა. და ეგ ჩამევიდოს ჩემი მაგი პოლონეთში ერთად. უკრაინაში იყო საერთოდ. იქ ორი ქალი ყავს. ხო და ორი შვილი ყავს. ერთი ბიჭი ყავს და უნდა იმას ფიქრობს ამოსვლას და ის იმის სრულდებოდა, ისინი ჩამევიდოდი, აღაფერი არ მინდა მეტი. რას ვეტყვი და რას ურჩე. ვისწავლო. არ დაიძარო შრომა, გამოადგეს მერე თავის თავს და სამშობლოს გამოადგეს.